მიზანი რა არის? რა არის ჩვენი მიზანი? რომან, ნატოში შესვლა თუ სოხუმში შესვლა? მიპასუხე ერთი რა. რად გვინდა ეს ნატო ჩვენ? ნატო რად გვინდა ჩვენ? ქვეყანა რო გავამთლიანოთ? თუ როგორღაც შევიდეთ და მერე ჯანდაბას როდისმე გამთლიანდება ქვეყანა? მერე იმ ქვეყნიდან რა დარჩება, იმ რეგიონებიდან რა დარჩება? თქვენ იცით იქ რა უმძიმესი და ტრაგიკული პროცესები მიმდინარეობს? შიდსით არის დავადებული მთელი მოსახლეობა. ტუბერკულოზით არის დავადებული მთელი მოსახლეობა. არ მინდა ბევრი რაღაცეები თქვა ღია ეთერში. ხელოვნურად არის შეცვლილი და ღრმავდება პროცესი. დემოგრაფიული სურათი არის ძალიან სერიოზულად შეცვლილი მანდ. თქვენ გესმით რას გეუბნებით მე თქვენ? დემოგრაფიული სურათი არის მანდ უმძიმესად შექმნილი ხალხნო შეცვლილი და მალე მივიღებთ ჩვენ რაღაც პოლიტიკურ განცხადებებს იქედან. ძალიან მძიმე პოლიტიკურ განცხადებებს მივიღებთ აფხაზეთიდან ჩვენ ამ მის თაობაზე. დაიღუპა აფხაზი ხალხი, გადაშენების გზაზე დგას. რა სირიაზე ვლაპარაკობთ, რას ვიპრანჭებით ამ ნატოს და რა ევროკავშირში შევდივართ, ნატოში შევდივართ, აფხაზეთში, სოხუმში როდის შევდივართ? როდესაც უკვე აღარ იქნება ის აფხაზეთი აფხაზეთად? უპირველესი საკითხი ეს არ არის ჩვენი პარლამენტის და ქვეყნის, არის. არის მთელი ქვეყანა და ხალხი გვითვლის ჩვენ და.